Kadakhidav suara deda khalakis mtavrobats inas archevnot sagadasakhado politikas martveli gundis tsavrebi atskhadabram shesazlo dasubtavobis gadasakhadi ara dakharjuli elektroenergis aramed binis partis mikhedvit ganisazros. Jer mkholod ideis donaze arsebul initsiativas inas archevno nabijat apaseben opozitsiashi mosakhleoba ki ambobs rom morigitsvleba isedat mtsir saojakho byudzhets ar daekhmareba pirikit shesazlo akhali regulatsiit ma dges arsebul gadasakhadze metis gadakhta moutsiat. Электроэнергиისა და დასუფთავების გადასახადის შესაძლო გამიჯნვის შესახებ განცხადება საკრებულოს წევრმა კოკე იონათამიშვილმა რადიო კომერსანტთან გააკეთა. გადასახადის დაწესების ამ სქემას თავდაპირველად მოსახლეობას გავაცნობთ დათუ შევთანხმდებით პროექტზე, რომელიც ბიუჯეტს არ დააზარალებს და მოქალაქეებისთვისაც მისაღები იქნება, საკრებულო მზადაა მის განსახილველად. ინიციატივის ავტორთან დაკავშირება დღეს შეუძლებელი აღმოჩნდა. თვითმმართველ ორგანოში კი ამბობენ, რომ ასეთი ინიციატივა საკრებულოში ჯერ არ დარეგისტრირებულა. ინფორმაცია სატარიფო პოლიტიკის შესაძლო ცვლილებაზე არც დედაქალაქის მერიაში აქვთ. საკრებულოს ოპოზიციონერი წევრები ტარიფების გაცალკევების იდეას მოახლოებულ საპარლამენტო არჩევნებს უკავშირებენ. ომარ დავდგები ჩვენ ფაქტის წინაშე უკვე არჩევნების შემდგომ და ხომ არ გვეძლო სასვენო მოძრაობა, რომ ახლა ეს უფრო წამგებიანი მოსახლეობის დაუბრუნდეთ ისევ ძველ ასე ვთქვათ ფორმულას გადასახადების აკრეფის. ეს ერთი და მეორე, ჩვენ გვჭირდება ძალიან მყარი დასაბუთება, მაშინ სათქმა უნდა ფინანსური თვალსაზრისით დასაბუთება იმისა, რომ ახალი ალტერნატივა და შემოთავაზება, რომელიც კვადრატულობის მიხედვით გადასახადის დაწესებას გულისხმობს, იქნება უფრო იაფი მოსახლეობისთვის, ვიდრე ერთიანი ქვეყნის გადახდილი კომუნალური გადასახადები. ეხლა რა გონიათ არჩევნების წინ ამას რო შეცვლიან, თბილისელები მადლობას ეტყვიან და იფიქრებენ, რომ კოკის გაუნაც და ან მამუკახვლედიანი ბოდიშს მოხდის თბილისელებს, ან იმპულს უკან დაუბრუნებენ, რომელიც უკანონოდ გამოძანეს სამხრეთის განმავლობაში. ეს ხო ძალიან სასაცილოა. მე მესმის, რომ ეს განწერულის მოქმედება, მათ იციან, რომ თბილისი პირწმინდად აგებული აქვს და ეხლა რაღაცას ცდილობენ, მაგრამ ესეთი აფასიანი ტრუკები არ უშვით. ის რომ დასუფთავების გადასახადი შესაძლოა არა გახარჯული ელექტროენერგიის, არამედ ბინის ფართის მიხედვით განისაზღვროს, მიუღებელია თბილისის მცხოვრებლებისთვის. ის გავეყარე უის შეეყარე, რა გითხრათ ახლა, ყველაზე უზუსტი გავადასხა. ამას არ მოყვება, მაინც და მაინც ხელსაყრელი, ისე ჩვენთვის ძვირი იქნება. მე შეიძლება ძალიან დიდი სახლი მქონდეს და ერთი ადამიანი ვცხოვრობდეთ. ამდენს რას ვიზამ. 2011 წელს დასუფთავებისა და ელექტროენერგიის გადასახადების ერთმანეთზე მიბმამ თბილისში უკმაყოფილება გამოიწვია. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტის მიერ ჩატარებული ბოლოკვლევის თანახმად, საკრებულოს ამ გადაწყვეტილებას გამოკითხულთა 66% უარყოფითად ხვდება.